მოგესალმებით, მოვამზადოთ თევზი მაიონეზში. Მე მოვამზადე 3 ცალის კუბრია. შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი ნაკლებ ძვლიანი შესაწვავი თევზი. კარგად გავრეცხოთ, შიგნით გავასუფთავოთ, მოვაჭრათ თავი, კუდი და გვერდითა ფხები. გავრეცხოთ კარგად და დავჭრათ ნაჭრებად. შეგახსენებთ, რომ თუ ცოტა მაინც გეხმარებათ ჩვენი რეცეპტები, გამოიწერეთ არხი ეს ჩვენ დიდ სტიმულს გვაძლევს შემდგომ მუშაობაში. განსაკუთრებით დიდი მადლობა იმათ, ვინც გვიყურებთ და სარგებლობთ ჩვენი რეცეპტებით. დავჭერი დაახლოებით 3 სანტიმეტრის ნაჭრებად. მოვაყაროთ მარილი. თევზის ამოსავლებად მე ვიყენებ ქვილს და იმის ნახევარ მჭარს, რომელსაც დავაყარე მარილი, პაპრიკა, პილპილი და გადავურიოთ. თევზის ნაჭრები ამოვავლოთ ქვილში და გადავიტანოთ ზეთიან ცხელ ტაფაზე. შევწვათ საშუალო ცეცხლზე. ამოვატრიალოთ და ვეცადოთ შევაწითლოთ ყველა მხარეს. ამოვალაგოთ და გავაცილოთ. სოუსის მოსამზადებლად თასში მოვათავსე 6-7 სუფრის კოვზი მაიონეზი. დავაყაროთ ყვითელი ყვავილი, უცხო სუნელი, დაფქვილი ქინძი, პილპილი, მე ვაყრი მწარე წიწაკასაც. დავამატოთ ადუღებული და გაციებული წყალი. გადავურიოთ და მივცეთ სასურველის სისქე. დავაჭლიდოთ 3-4 კბილი ნიორი. სოუსი მზად არის, მარილს არ ვამატებ, რადგან თევზი მარილიანია, ასევე არ ვამატებ დაჭრილ ხახსა და მწვანის, დავამატებ სუფრაზე მიტანის წინ. შეგვიძლია სოუსი მოვასხათ შემწვარ თევზს, ან თევზი ჩავალაგოთ სოუსში. სოუსი იმდენად გემრიელია, რომ მე მიყვარს, როცა ბევრი სოუსია და ამიტომ თევზს ჩავალაგებ სოუსში. გავაჭეროთ 20 წუთი მაინც, რომ გემოები გაუჭდეს. სუფრაზე მისატანად გადავიტანოთ ღრმა თეფში, მოვასხათ ზევიდანაც დარჩენილი სოუსი, მოვაყაროთ დაჭრილი ხახვი და ქინძი. ძალიან უხდება მწვანე ხახვი. არის სასწაულად გემრიელი. იმედი მაქვს, რომ რეცეპტი მოგეწონებათ. ვიდეოს დალაიკეთ და გააზიარეთ, რომ თქვენმა მეგობრებმაც შეძლონ ამ რეცეპტით სარგებლობა. დაგვიკომენტარეთ, ჩვენ სიამოვნებით გიპასუხებთ. კეთილი სურვილები თქვენი გემრიელი ამბებით.